საქმეს გახაც ერთხელ მეგობრებო რომ როდის იყო ეს 80 წელიწადში 84-დან 99 წლამდე მე მქონდა საბავშვო მუსიკალური თეატრი მზიურში სადაც გამდი ყოველ შაბათ-კვირას არც როგორ ახერხებდით როგორ გვეზარებოდა მშობლებიან მეგობრებიან ჩემი ჩათვლით კი არა და რა თქმა უნდა თავოსნობით ყველას ამ დეკორაციების დადგმა მე აღება და სავსე იყო მზიურის ამფითეატრი და გამდით ჩემს მიუზიკლებს ეს იყო ერთი ზღაპარქალაქი ზღაპარქალაქი ორი ნაზნარადი ზღაპარი მხიარული არ ერქვა მეც როგორ ფილოლოგ ტაბელები მაგრამ მომდე გადავაკეთე და მხიარული ნოტები გავაკეთე ერთ სიტყვით ჩვენ გვინდა ეს მიუზიკლები თუ მოახერხეთ და ჩვენმა ბავშვებმა თუ მოგცეს ამის საშუალება დავდგათ ჩვენს სტუდიაში